რა უშლის ხელს ახალი პოლიტიკური სახეების გამოჩენას საქართველოში. მარიამ, რა არის ყველაზე მთავარი დღეს ახალგაზრდული პრობლემების თვალსაზრისით? მოგესალმებით, მადლობას გიხდით პირველ რიგში მოწვევისთვის. ახალგაზრდებს ძალიან სპეციფიური პრობლემები შეიძლება ესე დეტალურად ჩამოთვალოთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო მნიშვნელოვანი არის ძირითადი ფაქტორები, რომლებიც ამ სპეციფიურ პრობლემებს წარმოქმნის ხოლმე. ანუ არა სიმპტომები ბევრი პრობლემის სახით, არამედ ამ სიმპტომის გამომწვევი მიზეზები, რომლებიც პირველ რიგში მიდის გლობალურ მოწყობასთან, მეორე რიგში მოდის ქვეყნის ეკონომიკასთან, მესამე რიგში მოდის წარმოდგენასთან დაკავშირებით და ამ ყველაფერს ჩავშლი, ესე იგი გლობალური თვალსაზრისით რომ შევხედოთ მაგალითისთვის დასავლური პოლიტიკის, ასე რომ ვთქვათ, მომწონეები ძირითად შემთხვევაში ინდივიდუალიზმს ნერგავენ ხოლმე საკუთარ ქვეყანაში. მის მოქალაქეებს აქვთ ინდივიდუალისტური დამოკიდებულება თავისი ცხოვრების და სამოქალაქო პასუხისმგებლობების მიმართ. შესაბამისად იზრდება ინდივიდი, რომელსაც სჯერა, რომ ერთი ადამიანის კეთილდღეობა უფრო მაღლა დგას, ვიდრე კოლექტივის კეთილდღეობა.